ანი გიონტერი კი ავეჯისა და აქსესუარების მაღაზიაშია დილიდან ლაბორატორია ჩემი სახლი. დილამშვიდობის და ახლა მოესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ლაბორატორია ჩემი სახლიდან, რომლის მისამართი გახლავთ აღმაშენებლის ხეივნის 12 კილომეტრი და თავდაპირველად გეპატიჟებით სამზარეულოში, ამით მინდა დავიწყო, სადაც მასპინძელი დიასახლის გვხვდება. საერთაშორისო კორპორაცია ის არის მარკეტინგის მენეჯერი ნინო მომჩაშვილი, დილამშვიდობის ნინო. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე დღეს დილით ვერ მოვასწრე სამზარეულოში საუზმის მომზადება, თუმცა საკმაოდ სასიამოვნო სიახლე არის აი სიარისგან ჩვენი მომხმარებლისთვის. გაგეჭრები ნინო, სულაც არ არის საჭირო რომ მოამზადოთ საუზმე, რა არის საჭირო, მაგრამ თუ კი ვერ მოასწარით, ესე თვალს შეგიძლიათ მოატყუოთ სწორედ იმ აქსესუარებით, რომელიც განლაგებულია და გაიხალისოთ აი ამ წარწერებით. კი, ეს ყველაფერი დეკორის ნაწილია. ეხა უკვე დიასახლისებს შეუძლიათ, რომ თავისი მესიჯები ვიზუალურად აქციონ და ყველას გაუგზავნონ. მინდა ვისაუბრო ჩვენი ახალი პროექტის შესახებ. ICR-მა 2014 წლის მანძილზე არაერთი პროექტი განახორციელა და აი დღეს უკვე არის ყველაზე ისეთი მასშტაბური პროექტის პრეზენტაცია. ეს არის ლაბორატორია ჩემი სახლი. ეს პროექტი განხორციელდა ავეჯის მაღაზია ჩემი სახლის ბაზაზე. სიურჩე 1500 კვადრატულ მეტრზე მოიწყო დეკორის მაღაზია. ეს დეკორი თქვენ გაგიხალისებთ, გაგილამაზებთ იმ საცხოვრებელ თუ ნებისმიერი ინტერიერის, ნებისმიერი ანუ კაბინეტისთვის, მისაღები ოთახისთვის, თქვენი სამზარეულოსთვის. ასე შემდეგ აქ აღმოაჩენს ყველა მომხმარებელი თავისთვის საინტერესო აქსესუარს. მიიღებს რჩევებს პროფესიონალებისგან. ეს პროექტი აერთიანებს ბიბლიოთეკასაც. ეს ბიბლიოთეკა აღჭურვილია თანამედროვე არქიტექტურული ლიტერატურით, რომელიც პრინციპში დღემდე შეიძლება ითქვას, რომ არ იყო ესე მარტივად ხელმისაწვდომი ნებისმიერ ჩვენ სტუმარს. თავისი პროფესიული განვითარებისთვის შეუძლია რომ იხილოს ჩვენი ციგნები და ათვალიეროს და თავისთავად ეს ყველაფერი დაეხმარება იმაში რომ მისი ახალი პროექტი ბევრად უფრო სრულყოფილად განახორციელოს, ბევრი იდეა შეიძლება აქედან დაებადოს. შესაბამისად ყველა პროფესიონალს, ვინც დაკავებულია არქიტექტურით, ინტერიერის დიზაინით, ვეპატიჟებით ჩვენთან, მათთვის ხელმისაწვდომი იქნება ეს ლიტერატურა, შეუძლიათ ადგილზე მობრძანენ და ათვალიერონ 21 საუკუნის თანამედროვე ტენდენციები არქიტექტურის და დიზაინის ნაწილში. გარდა ამისა, კიდე რაც მინდა აღნიშნო, ჩვენი პროფესიონალი დიზაინერები დაეხმარებიან ჩვენ სტუმრებს, ჩვენ მომხმარებელს, რომ მათთვის სასურველი სივრცე მოაწყონ ჩემი სახლის ავეჯით, ჩემი სახლის დეკორით და შესაბამისად ამ პროექტის ფარგლებში შესაძლებლობა ექნებათ ყველა ის ნივთი, რომელიც მათ ვირტუალურ სამყაროში, ასე ვთქვათ, ჩაიყრება, მერე უკვე რეალობად აქციონ. შეიძლება სწორედ ვირტუალურ სამყაროში და ინტერნეტ სივრცეში ვეძებ ჩვენთვის სასურველ დიზაინს და შემდეგ უკვე გადმოგვაქვს ცდილობთ, რომ გავილამაზოთ ჩვენი სახლი. თუმცა შენ ნინო ახსენე პროფესიონალები და ამ პროექტის მნიშვნელობა მათთვის, მაგრამ ჩვეულებრივი სტუმრებისთვის, მოყვარულებისთვის, მეგონი ასევე ძალიან საინტერესო იქნება ამ ახალ ტენდენციებში გარკვევა, მით უფრო რომ ამის გარკვევაში პროფესიონალებს დაგვეხმარებიან. ისევ გადავინაცვლოთ ბიბლიოთეკის კუთხისკენ. უშუალოდ მინდა ვისაუბრო იმ პროექტზე, რასაც მოიცავს კიდევ ერთ ამ დეტალს, ანუ თუ კი მომხმარებელი შეიძენს ავეჯსა და აქსესუარებს ჩემს სახლში, ის დიზაინერები მინდა ვისაუბრო ამ პროექტზეც. ანუ იმ შემთხვევაში თუ მთლიანად მათი სივრცე დაკომპლექტდება ჩვენი პროდუქციით, ეს არის ავეჯი, დეკორის ნაწილი, დეკორატიული განათება და ნუ მილიონი ისეთი ყველაზე უნიშნულო და მნიშვნელოვანი ანი ნივთი, თავისთავად ჩვენ საშუალებას ვაძლევთ მათ, რომ ჩვენი სერვისი მიიღონ აი ამ პროექტის ფარგლებში უფასოდ. MBM Center-ის სერვის თავაზობს კომპანია ICR ამჯერადაც. ჩვენ გემშვიდობები და ერთ საათში ისევ ჩვენი სახლიდან შემოგიერთებით.
ლაბორატორია ჩემი სახლი ეს არის ადგილი სადაც თქვენი სახლისთვის შეგიძლიათ ყველანაირი აქსესუარი შეიძინოთ. თუ რა ამას ზუსტად ახლა გვეტყვის ანიგიუნტერი რომელიც იქ იმყოფება დილიდან დილამშვიდობის ანი. დილამშვიდობის კიდევ მოგესალმებით ლაბორატორია ჩემი სახლიდან ამჯერად უკვე ესეთი ბრაზილიურ სტილში გაფორმებული ტერასიდან ნინო მამუჩაშვილთან ერთად რომელიც გახლავთ საერთაშორისო კორპორაცია. აი ეს არის მარკეტინგის მენეჯერი საერთაშორისო ლაბორატორია ჩემი სახლის გახლავთ ასევე კორპორაცია ეს არის მორიგი წარმატებული პროექტი. დილამშვიდობის ნინო კიდევ ერთ. დილამშვიდობისა მივესალმები მაყურებელს. ეხა ვიმყოფებით ბრაზილიურ ტერასაზე. აქ თქვენ შეგიძლიათ იხილოთ დეკორატიული გამწვანება. გარეავეჯი, ასევე ის აქსესუარები, რომელიც თქვენ ტერასებს დაამშვენებს. კიდე მინდა ვისაუბრო, რომ ამ გრანდიოზულ პროექტს კიდე ორი მცირე ზომის ფილიალი აქვს, სადაც უკვე ჩვენ მომხმარებელს, რომელსაც დროში, რომელიც დროში შეზღუდულია და ნაკლებად აქვს იმის საშუალება, რომ ქალაქ, ასე ვთქვათ, აღმაშენებლის ხევანზე მოგრძანდეს, შეუძლია მივიდეს ჭავჭავაძის გამზირზე, სმარტი, სუპერმარკეტის სმარტის მეორე სართულზე, სადაც მცირე მოდელია ამ პროექტის წარმოდგენილი, ასევე სავაჭრო ცენტრ ქარვასლაში და შეიძინოს მისთვის სასურველი ნივთი, ან კონკრეტულად თავის საყვარელი ადამიანისთვის საჩუქარი, ან ოჯახის წევრისთვის გაალამაზოს ინტერიერი. ეხა მინდა რომ წარმოგიდგინოთ ჩვენი დეკორის ნაწილის პროექტის მენეჯერი თიკა უფრო დეტალურად გვესაუბრება იმ დეტალებზე, რომელიც წარმოდგენილია ამ პროექტში. მოგესალმები, თინათინ საბაშოს მოგესალმები. კეთილი იყოს ჩემი ფეხი ამ ოჯახში უკვე მე რამდენ ოთახს ვათვალიერებ. მოდი კონკრეტულად ვისაუბროთ რა სტილშია გაფორმებული ეს კუთხე და როგორ ეხმარება იმ აღქმაში მომხმარებელს, რომელიც ეწევა უშუალოდ ლაბორატორია ჩემს სახლს. მოგესალმებით, მაქვს ბედნიერი ვარ, მაქვს პატივი მოგესალმოთ ლაბორატორია ჩემი სახლიდან. ეს კონკრეტული დეკორი, ზოგადად დეკორზე თუ ვისაუბრებთ, აქ შეგვიძლია ვიხილოთ დეკორი სოფლიოს ძალიან ბევრი კუთხიდან, დაწყებული ბრაზილიით, დამთავრებული სკანდინავიური ქვეყნებიდან. ამ კონკრეტულ შემთხვევაში სუფრის დეკორს თუ შევეხებით, ჭურჭელი მაგალითად მიგონიშნებს უფრო პროვანსულ სტილზე, რომელიც გაფორმებული არის უფრო ვინტაჟური ნათურებით და სხვადასხვა სტილისტური მიქსი არის. თუმცა მცირე დეკორი არის, მაგრამ უკვე სტილისტურად მიქსი სხვადასხვანაირი არის. შესაძლებელი არის პლუსი ჩვენი დეკორაციული მაღაზიის არის ის, რომ ერთი კონკრეტული ნივთი შეგვიძლია სხვადასხვა კონტექსტში წარმოვადგინოთ, რომელიც თქვენს ინტერიერს თუნდაც მინიმალისტურს გადაიყვანს უფრო სხვა სტილისტურ მიმართულებაში. ამისთვის შეგიძლიათ სხვადასხვა ვარირება გამოიყენოთ ჩვენი დეკორისა, რომელიც არის ვინტაჟური, ლოფტი, კოლონიალური სტილი, სკანდინავიური დიზაინი, ასეთვე აგრეთვე აი აქ ახლოს შეგვიძლია რომ წარმოგიდგინოთ დეკორაცია, რომელიც ძალიან მოგვაგონებს როიალ კოპენჰაგენს დანიურ დეკორს. სამეფო დანიურ დეკორს. აქვე მინდა ვთქვა, რომ არის წარმოდგენილი აქსესუარები სხვადასხვა ქვეყნებიდან. რა ქვეყნებია ეს? ქვეყნების ვარირებს ბრაზილია, სკანდინავიური ქვეყნები, მაგალითად დანია, ჰოლანდია, ბელგია, საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, აზიური ქვეყნები, ინდოეთი, ინდონეზია. ალენ ბევრი ქვეყანა არის. კაბინეტის გადმოვინაცვლეთ უკვე სამუშაო გარემოც შევიქმენი იმისთვის რომ ისე მოგესალმოთ ერთ საათში დროებით გემშვიდობებით. ლაბორატორია ჩემი სახლი ეს არის ავეჯისა და აქსესუარების მაღაზია სადაც დილიდან არის ანი გიონტერი. დილამშვიდობის კიდევ ერთ ხელანი. დილამშვიდობის კიდევ. ისე მოგესალმებით ლაბორატორია ჩემი სახლიდან, რომელიც აღმაშენებლის 12 კილომეტრზე მდებარეობს, თუმცა მას გააჩნია კიდევ ორი ფილიალი, მისამართებს და შეგვახსენებს საერთაშორისო კორპორაცია ეს არის მარკეტინგის მენეჯერი ნინო მამუჩაშვილი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობისა მივესალმები მაყურებელს. ავეჯის მაღაზია სალონი ჩემი სახლის ბაზაზე კიდევ ერთი პროექტი განხორციელდა, განახორციელა საერთაშორისო კორპორაცია ICR-მა. ეს არის ლაბორატორია
ლაბორატორია ჩემი სახლი, რომელიც აერთიანებს აქსესუარების გრანდიოზულ სალონს, ეს არის დეკორი ნებისმიერი ტიპის ინტერიერისთვის. ჩვენს მომხმარებელს უკვე შეუძლია რომ შეიძინოს ისეთი უნიშნელო ნივთიდან ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთით დასრულებული ნებისმიერი სივრცისთვის. ლაბორატორია ჩემი სახლი პრინციპში ქმნის ცხოვრების სტილს, ის დაგეხმარებათ ცხოვრების სტილის მოწყობაში. პროექტი აერთიანებს ასევე ბიბლიოთეკას პროფესიული ლიტერატურით, რომელიც დაეხმარება არქიტექტორებსაც და დიზაინერებს უფრო კარგად შეარჩიონ მათთვის სამუშაო სივრცისთვის დეკორი, ავეჯი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ლაბორატორია ჩემი სახლი სთავაზობს სერვის, რომელიც გულისხმობს პროფესიონალი დიზაინერების დახმარებას ნებისმიერ ჩვენი მომხმარებლისთვის, რომელიც დააკომპლექტებს ინტერიერს ჩვენი ავეჯითა და დეკორით. ჩვენ ამ პროექტს მას უფასოდ გადავცემთ. შეიძლება შემთხვევები, როცა მოგწონს ესე თუ ის ნივთი, იქნება ეს მაღაზია თუ სხვისი სახლი. მე მიხარია, რომ აქვს გაქვს იმის საშუალება, რომ რეალურად უკვე კონკრეტულ სივრცეში ვნახოთ ესე თუ ის ნივთი, როგორ უხდება კონკრეტულ დეკორს. თუმცა ამაზე დაწვრილებით გვესაუბრება ისევ თიანთის საბაშვილი, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორც უკვე აღნიშნეთ, მართალია, ხშირია ესეთ სიტუაცია, როცა მაღაზიაში შესვლისას ან კონკრეტულ საზოგადოებრივ ან კერძო სივრცეში შესვლისას ხშირად მოგწონს რაღაც ნივთი, მაგრამ ვერ წარმოგვიდგენია ჩვენს პირად სივრცეში მისი გამოყენება. ამისათვის ჩვენ გთავაზობთ უკვე მოწყობილ კონკრეტულ სივრცეებს, რომლის კოპირებად შეგიძლიათ განახორციელოთ, თუმცა არ გამოურიცხავთ, რომ შეგიძლიათ უკეთესი ინტერიერი კი მოაწყოთ ჩვენი ლამაზი დეკორის გამოყენებით. პირდაპირ გადმოვიტანოთ კონკრეტული ოთახი, თუ თქვათ. პირდაპირ გადმოვიტანოთ, თუნდაც ეს მაგალითად საკმაოდ კომფორტული, აქ უკვე ინტერიერი არის მოწყობილი ავეჯით და დეკორით, გარკვეული პატარა სივრცე, მისაღების სივრცე არის მოწყობილი. ძალიან ლამაზი სანათი გვაქვს წარმოდგენილი, რომელიც ცოტა უფრო ჭაღი. ჭაღი კი ვინდაჟურ იერს აძლევს ჩვენს ინტერიერს. რომელიც უკვე განათების გარდა აქ დეკორის ფუნქციაც აკისრია, კი ნამდვილად გეთანხმებით, საკმაოდ კომფორტული და ლამაზი სავარძლები გვაქვს, რომელიც მიქსი არის ორ მასალაში, ერთი და იგივე მოდელი არის ორ მასალაში, ქსოვილსა და ტყავში წარმოდგენილი. გვაქვს ასევე კონსოლი რანჩო სტილს მოწყობილი, რომელზეც დატვირთული არის საკმაოდ სხვადასხვა სტილის დეკორით. ლამაზი შანდლები, სხვათაშორის უნდა აღნიშნო, რომ შანდალს აქვს საკმაოდ ისეთი ლამაზი შანდალია და აგრეთვე აქვს ორმაგი ფუნქცია. შეიძლება იყოს ლარნაკი და თუ გადმოატრიალებს აქეთ მხრიდან უკვე არის შანდალი. პირდაპირ გადმოტანას რაც შეეხება, ამ შემთხვევაში ძალიან დიდი შეღავათით ისარგებლოს მომხმარებელი, ანუ მას დიზაინს შეურჩევს პროფესიონალი დიზაინერი, თუ კი ყველაფერი დაკომპლექტდება მხოლოდ ჩემს სახლში შეძენილი აქსესუარებითა თუ ავეჯით. ნინო, მოდი დავაკონკრეტოთ, რა შემთხვევაში გვეკუთვნის ესეთი სერვისი. ლაბორატორია ჩემი სახლი გთავაზობთ პროფესიონალი დიზაინერების მომსახურებას იმ შემთხვევაში, თუ თქვენთვის სასურველ სივრცეს დააკომპლექტებთ ჩემი სახლის და ლაბორატორია ჩემი სახლის პროდუქციით. ამ შემთხვევაში ჩვენი პროფესიონალები ამ სივრცეს შეგიქმნიან თავიანთი დახმარებით და შესაბამისად უკვე ეს პროექტი იქნება მომხმარებლისთვის საჩუქრად.